მაღალ ტახტრევანს დეისჩდა მამა ღმერთი, თეთრი ღრუბლები ეწყო ბალიშებად. მყინვარი შადლად ედგა, შიგმზე სანთლად ეთო და ხალხს ილვის კვერთხით სურვილს ანიშნებდა. წყალობა უფლის და თურმე ყველას მიწვდა, მიწის ყველა მკვიდრი თავისთან შეჰყარა. გაშლილ ხელის გულზე ედო დედამიწა, რომ კაცთა მოდგმისთვის გაეყო ქვეყანა. მის წირიქში იდგნენ ზანგი თუ არაბნი, ფრანგი თუ ვინ მოსთვლის ღვთისნებას მინდობილს. ზოგს ველი არ გუნა, ზოგს მთების ქარაფი, ზოგს ცხელი უდაბნო, ზოგს ვრცელი მინდორი, ზოგს მთა მოუწია, ზოგს მთის კალთები. უფლის განაჩენი სად იყო, სადაო, ხოლო და ძერიგში არ ჩავდნენ ქართველი. რიგი და ქართველი, საიდან, სადაო, და როცა პირწმინდა დარიგდა მთავარი, გოჯიც კი მიწის არ დარჩა უბრალოდ. უეცრად ჩვენები სად იყვნენ, სად არა. წარუსკდნენ დაკითხეს, ჩვენ რა ვქნათ უფალო. მიწის სამზომელი სულს ძლივს ღაღაფავდნენ, ფრიად დამაშრალი, ჩანდა თვით მეუფეც. გაცვიფთა, ვინ ახართ, სად ახართ აქამდე? მთელი დედამიწა, გავყავი მე უკვე. ქართველნი გახლავართ, გავშალეთ ნაბდები, შენ სადღე გძეო, თასებით დავცალეთ, რიგს ხინი ვარჩიეთ, გაქეთ და გადიდეთ, დადაგვაგვიანდა, ჰე ღმერთო მოწყალევ, დავლოცეთ შენს მიერ შექმნილი სამყარო, მე უფე მაღალო, და რადგან ეს მიწა ყველას გაუყავი, ცუდი თუ კარგი კუთხე გაეცი მთლიანად, რა უყოთ, ნუ სწუხარ, შენ კარგად იყავი, ოღო დაგვიცალე ეს ერთი ფიალად, ანდებათ, ამბებათ თუ კავკასიონის მთებად, აიწიენ წარბებით შეკრუნი, სად დაგაბინაოთ, არ არის სიონი, ასეთი ლამაზნი მამაცნი ერთგულნი. სულ გავეცი, ბილიკი, ჭიუხიც, მარტო დავიტოვე, პატარა წალკოტი, იქ კალთა დავბერტყე სიტუფი სიუხვის, საჩემოთ სამოთხის ხეხილით ვამკობდი და რადგან სხვა მიწის ნამცეციც არ არის, ზეცაში ვიცხოვრებ, ხოლო ეს ედემი თქვენთვის დავითვლია, და იყო სალალი, და ასე წაბძანდა ღმერთიცა დაშინა და ჩვენ დაგვიტოვა ღვთიური მთავარი. ვიტომ საქართველოს რა არ გააჩნია, ქუხს მისი სიტუფის სიუხვის ამბავი.